მოგესალმებით ყველას. თუ თიყუშივით ბავშვი რასაც ეთყვის მასწავლე ნიშნის გულისთვის იმას საერთოდ განცდაში არ აქვს. სკოლის მოწაფე რას დაინახავს მაგრამ წარმოებში. საერთოდ იაზრებს რამეს და ახლა უკვე რო ესეთ ნაწარმოებს უკვე მოზრდილი და გაზრდილი და ცხოვრებას ნაზიარები და უფლებხედულობა უკვე ასეთ თუ ისე ქრისტიანულია. რა თქმა უნდა მასეთ ნაწარმოებს ისეთ რაღაცებს დაინახავთ რაც ადრე საერთოდ არ დაგინახიათ. არ ვამჩნევდით არ გვინდა დაგვენახა. მოусმინეთ რატომ არა ყველა საზრი მისაღებია როგორ აღიქვამთ სიტყვა სიტყვით ვერც გაიმეორეთ სხვამ რა თქვა აზროვნება თქვენეული იქნება სხვისი კი არა თქვენი ხედვა იქნება რაზე გაამახვილებთ ყურადღებას როგორ იქნება და მე დასკვნა ნაწარმოებში არის ისეთი რამე რას ადრე ვერ ხედავდი მე იქიდან ერში რო გადავიტანოთ და საკუთარ თავში ჩვენში არის ესეთი რაღაცები რაც პლატონს აქვს აი რა პრობლემა ქონდა მას ერთი მსოფლმხედველობის პრობლემა მე რელიგიის პრობლემა რა არის ეს ახირება მიუშვი რა ნებაზე რა არ შეიძლება რომ მამამ თვითონ იმას რა შუამავლობ მამას და იქნებ სხვანაირად წავიდოდა მისი პეტი იქნებ იმ კაცს ისეთი ხალი მოიყვანო რომ მართლაც არ ჩვილი გაჩენოდა და არც სურვილი ქონოდა არც ხალს და არც კაცს ინიციატივა თვითონ აიღო ყველა ამაშია მისი ტრაგედია ამაშია ბედის ირონია თავისი არჩეული დედენაცვალი მოიყვა. ვის დააბრალებდა? ხო და ისე მამას დააბრალებდა, აი ეს აშინებდა. ბეკინაც იმიტომ დათანხმდა. აიო, მიდიო რა. თან გაუკვირდა. როცა ამ გაკვირებას კითხვა მოაყოლა ბეკინამ, რომ ერთი მითხარი, რატო შენო? ხო, კარგი გეტყვიო ქურწფელად. მე შენი ცოლი გინდაო, მე კიდე მეწილი არ მინდაო, შვილი რო გეყოლოს. რა დრო ჩემი შვილია? მოკდა სიცილით კაცი. ესეც როგორ უყო, რა დრო შენი შვილია? ხო, რა დრო შენი შვილია და მაშინ ხალი რა გვინდა, ესეც გითხარი. გააქვს ლიბიდო, გააქვს ერექცია. ეგენი ხო ახლა კლდიაში ნატურალიზმზე არ ჩავიდა. ამიტომ რა ესე რა დრო ჩემი შვილია, ცოტა მათ უკვე სიბრიყვე თქვა ბეკინამ. მაშინ თუ აბსოლუტურად გაციებული ხარ, ხალი მოსამსახურეთ რადგან და მელანო თავზე გადააკვდა რძალი. ვერ აღჩვე რას მოგივლის. ხო, ერთადერთი თუ ახლა ისეთის ლექსებს მოუყვები, რა უნდა ელაპარაკო? მოსალაპარაკებლად გინდა ახლა ხალი რა უნდა ელაპარაკო? აი არ მესმის, ხო? ბეკინამ აქ დიდი შეცდომა დაუშვა. ერთადერთი გამართლება არის სექსუალური ურთიერთობა და მოფერება ქალის და ზრუნვა ახლო. ისე გაუმართლებელი იყო, იმიტომ რომ გადაგდებული არც რძალს ყავდა, არც შვიდს და გადაყოლილები იყვნენ. არ აგრძნობინეს მარტოობა. და დააჭიქით ელაპარაკე შვილთან და რძალთან. ასე რომ ბეკინაც იტყუება, მაიმუნია. თავის მაიმუნობას რო გადაყვა, მე ვინანიებს ვითომ და აი ჩემი ბრალიაო. და პლატონი კიდე რაღაცა ახირება არის რა, ორ ნახმარები ქალი, რაღაცა სისულელე. რა ორ ნახმარები, ის ორ ნახმარები. მიენდე რა ღამერც რა უთხარიო და მოიყვანე შუამავლე რაც გინდა ქენი რა პრობლემაა აქ არა ჩანს პლატონის ღვთისნიერება და ღვთისკაცობა და მორწმუნეობა არის რაღაცა სრულწმენის კაცი არის სრულწმენის კაცი არის აი მოვლენებს ესე აღიქვამს რა ის შემხვდა გვერდევანიძემაც მიხდა აგერ არისტო ქვაშავიძემ ესე იგი დამთხევაა და წავიდა და აჰა მოეწონა ვითომ ხალი აი ორი ნახმარები შვილი არცეთან არ ყოლია ერთ 15 წელი ყავდა მეორეს 8 წელი ყავდა რაღაცა სისულელი ეგა წლები რა შვაშია ხალი რამდენი წლის არის იცი და წაიყვანე მაშინ პოლიკლინიკაში და გაასინჯე და ექიმი გინეკოლოგი გეტყვის ნაყოფიერია ხალი თუ არა შენ თუ ვერ ერკვევი თვათ სამედიცინო უტვინო გაუნათლებელია პლატონი თან აზნაური მაინც არ იყოს განათლებლასი ხო იცით ესეთი ასეთი უვიცი და უცოდინარი როგორ არის პლატონი კაცო ექიმი ხო არია რა და ან ექიმი ჩართემა აქ საქმეში თუ მართლეცია შენი იმეებით რა სისულელია 15 წელი იმასთან იყო და ბავშვი არ ყოლია იქნებ იმპოტენტი იყო კაცი 1000 რაღაცაა და შენ ის მითხარი რამდენი წლის ხალი მოყავს თუ აი ესე დოკუმენტურად განვიხილავთ მაგრამ ნაწარმოები ხო მაინც ხატული ნაწარმოები იდეებით უნდა გავშიფროთ და მან დიდი დატვირთვა არ უნდა მივანიჭოთ იმას ხალს შვილი ეყოლება არ ეყოლება მთავარია იდეის წარმოჩენა ამ ამბავს როგორ შეხვდება ეს პიროვნება და შესაბამისად მე და სიმბოლური დატვირთვით უნდა წავიკითხოთ. შეიძლება ეს დოკუმენტიც იყოს. თუ ეს დოკუმენტია ხატულ ფორმაში გადმოცემული, მაშინ უცოდინარობასთან გვაქვს საქმე, რომ ხალი რამდენი წლის არის და საიდან სანამდეა ხალის ნაყოფიერება. ნაყოფიერება ხალის ნელ-ნელა სუსტდება 42-43 წლიდან. სრულიად ხდება 50 წლის სასაკში. 48-შიდაც შესაძლებელი იყოს ნაყოფიერი იყოს, მაგრამ იშვიათია. ამით ესეც არის ცოტა. ორი მაშინ მოუყვანე 60 დაუსვი ხალი, გამორიცხულია. გამოგითხე კლიმაქსია. ესენიც თქვი, სამედიცინო საერთოდ იგნორირებულია. რაღაც ახირებულობა და ცოტა ეგ არის ბედის ირონია და კომიკურ ტრაგიკული ის არის. რა გაგება აქვს პლატონს ხალზე, სექსუალურ ცხოვრებაზე და საერთოდ შვილის გაჩენაზე. სრული უცოდინარობა. აი ეს მიგვიყვანს მსოფლმხედველობასთან. რა მსოფლმხედველობაა ეს? სად მიიღო ამ კაცმა ეს განათლება? არაფერი არ იცის. ვერ გებულობს მამას რა უნდა. და მამასთან ჩაატარე რა კონსულტაციები რა უჭერს ამ კაცს რა რატო უნდა ხალი მოსამსახურე გინდა სექსუალური ცხოვრებისათვის
გასაგებია. ესენი ხო ყველაფერი გამოტოვებულია და სოციალური პლანია წინა პლანზე. დაჭერილი და სწორედ საბჭოთა ლიტერატურაში მაგიტომ იყო ეგ შემოტანილი სკოლაში, რომ როგორც კრიტიკული რეალიზმის წარმომადგენელი დაენახათ თანამედროვე ახალგაზრდებში მასწავლებლებს, რომ ნახეთ მე-19 საუკუნეში რა საზღარი იყო ცხოვრება ცარიზმის რუსეთის დროს და ეხლა რა პროგრესული ვართ ჩვენ. ნახეთ რატო ვართ წინ და ევოლუციის თეორიის თანახმად ჩვენ უკეთეს მდგომარეობაში ვართ ვიდრე ისინი. ესე იგი წინ მივდივარ, ცხოვრება წინ მედის. ნახეთ როგორ იტანჯებოდნენ ეს ხალხი. აი რა ცუდი იყო, რომ არ ქონდა ჩვენ თავისუფალი ცხოვრება, კლასობრივი იმის გაუქმება, იქ ცარიზმის რუსეთი აღწერილი. მე-19 საუკუნეა ხო? მანდ მე-19 საუკუნის საქართველოს სურათებია. იმიტომ რომ 897 წელს დაწერა ეგა 35 წლის ასაკში. ეს არის მე-19 საუკუნის სურათები. მე-20 საუკუნე არ არის ჯერ, იმიტომ რომ 3 წლის მერე არის მე-20 საუკუნე. და ეგ ნაწარმოები უკვე დაწერილია. და არანაირი მე-20 საუკუნეზე წარმოდგენა არ ექნებოდა კლდეაშვილს. მე-19 საუკუნის სურათები და ცხოვრება, ყოფა ცხოვრება, ცარიზმის რუსეთი, ბატონყმობის გაუქმებას, რა მოყვა, რა დღეს ჩავარდა აზნაურთა კლასი. აი ეს არის წარმოჩენილი და აი ესე შემოიტანეს ეს სკოლაში რატო ასწავლიდნენ. თან ამასაც გაიგებთ სკოლაში ეგ რატო იყო დაშვებული. მე რა თქმა უნდა ქართველი კაცის შეხედულება, თუნდაც აზნაურის, იმიტომ რომ აზნაური განათლებული კაცი არის, იმთავითვე წოდება რაღაცა, ეგ იერარქიაა. აზნაური ხო იცი ეს გლეხი ემსახურებოდა მაგას. მისი სამუშაო იარაღი იყო გლეხი. აზნაურებს თავადებს ყავდათ, სიმდიდრე იყო დამოკიდებული მიწაზე და გლეხის რამდენი სული ყავდა. გაუქმდა ეგ ბატონყმობა იყო. პატრონყმობა და არქით რაც გინდათ. ილია ჭავჭავაძე ქვეყანაყმები ყავდა გლეხები, აკაკი წერეთელს. თავისუფლებს ძიზებთან ზდიდნენ იქით ცალკე, თვითონ ახლა ზუზუს ხوار გაიფუჭებდა დედა. ასე იყო გასხვისებული აკაკი წერეთელიც. აი ეს ყველაფერი ამას სოციალური კუთხით უყურებს და კლდეაშვილი არანაირად არ არის ქრისტიანი. არანაირად იგი არის ჰუმანისტი. არც სადარაჩანს რომ კლდეაშვილი არის ქრისტიანი. იგი მაინც რუსეთის იმპერიის სამსახურში იყო, იქ დაბადებულია, გაზრდილია, ვიცე-პოლკოვნიკი იყო, მე ბათუმში ცხოვრობდა, იქ მუშაობდა და ქართულიც აღიდგინა მერე და ნიჭი მწერულმა იფეთქა. მწერული ნიჭი მართლა ქონდა. ეს ახლა უკვე ღმერთიდან არის. მაგრამ ის რომ ეს ქრისტიანად ჩავთვალოთ, ანის აწუხებს საქართველოში და ქრისტიანობა, მას აწუხებს სოციალური მდგომარეობა და აზნაურები რა დღეში ჩავარდნენ. კლდეაშვილიც აზნაური გვარი არის, ესეც არ არის გლეხი და თავისი ბედის ისტორია არის. როგორ განიცდის რომ ცხოვრება როგორ წავიდა, ისე რომ გადავგვარდით ჩვენ და ვართ გაუბედურებული, ზოგი მაშველობას იწყებს, ზოგი მამის მაშვალია, ზოგი კიდე პროფესიად ეხლა სოლომონ მორბელაძე. მერე აგერ საჭმელის გვის ძაღლი ყავს კაც გაწუთვნილი ხო, ქამუშაძის გაჭირვება. აგერ დარისპანს კიდე გაჭირვების გამო ქალებს ვერ გაათხოვა ვერსად. აი ყველაფერი ეს წარმოაჩინა მან, რომ რა დღეში ჩავარდა ერთი კლასი აზნაურები და შემოდგომის აზნაურები. თუ ამას გავასიმოლოებთ, საერთოდ მთელი საქართველო შემოდგომა არის. დიდი ხანია საქართველოში შემოდგომა არის. ნადგურდებით მოკლედ. თუ ამას ღერ მასშტაბებში განვიხილავთ. კიდე გავაფართო ჩემი აზროვნება ამ წიგნზე დაყნობით, არ დაგაბნიოთ და საინტერესოა თქვენ როგორ აღიქვამთ, რა დონეც გაქვთ ინტელექტუალური, ისეა მიდგომა. ვინ როგორი ინტელექტუალური დონის არის, ისე განიხილავს ნაწარმოებს. მაგალითად ფროიდი ამას სხვანაირად განიხილავდა და საინტერესო იქნებოდა ყველას მოსმენა. მაგალითად ფილოსოფოსი, ფსიქოლოგი, განათლებული ინჟინერი ფსიქოლოგი, თეოლოგი რომ დავსვათ ეგენი და წავაკითხოთ და დაგველაპარაკეთ. იცი რა საინტერესო მოსასმენია? ესე იგი თეოლოგს მოусმინოთ ამ ნაწარმოები ერთია. სხვადასხვა აღქმა არის პროფესიიდან გამომდინარე და ინტელექტიდან გამომდინარე. ყველას მოусმენთ. ეს ლიტერატურათმცოდნეა, ფილოლოგი. მოусმინოთ ამასაც, ფსიქოლოგი. მე ესეთი დისკუსია მომისმენია, როდესაც ერთ ნაწარმოებს იხილავდა ფსიქოლოგი პროფესიით, ფილოსოფოსი, მაღალი რანგის. ანა ესე ფსევდო აი რო შენი რო აქვს ნააზრევები. ფსიქოლოგი, ფილოსოფოსი, სოციოლოგი, ფიზიკოსი, თეოლოგი და ისტორიკოსი. აი ეს ხალხი იყო მოწვეული მხატვრული ნაწარმოების გასარჩევად. არჩევდნენ თუ არ ვცდები ჰერმან ჰესეს, ტრამალის ბგელს და ეგ აქ მოსმენილი. იცით რა საინტერესო მოსასმენია? ერთმანეთს რო ლაპარაკს აცლიან, მე რო შედიან თუ დაემთხვა და ერთმანეთს ეხმარებიან ეს ფსიქოლოგი, ისტორიკოსი, ეს ისა ხო ყველას თავთავის ისენი აქვს გამოცდილება, მარაგი, დაგროვილი და მსმენელისთვის იცი რა ამხელა სიმდიდრე იყო. ჩვენ ეს გვაკლია, იცი ჩვენ ერში ეგ არ არის რა. აი უნდა მოიწვიო ეს რაღაც ამდაგვარი მას ვიძახი რომ ყველას თავისი ინტელექტუალური დონიდან აქვს უფლება განიხილოს და არანაირად რომ ჩვენ სწორი არ ახარ შენ, უთხრა ფსიქოლოგს, სწორი არ ახარ შენ, თეოლოგოს, სწორი არ ახარ, არ არის ეგ სწორი მიდგომა. ესე ხედავს ეს კაცი, თან პროფესიაც დომინირებს.
გინდა არ გინდა ფსიქოლოგის პროფესია წამყვანია ლიტერატურაში. ფროიდის სულ თავის ფსიქოლოგიური განათლებით უყურებდა ლიტერატურას და ისე გაერთო რომ ესთეტიკაში და გაყოთავი და მოახდინა მისი აი ფროიდიზმი ლიტერატურაში. ასე იხილავდა იგი ანტიკურ ლიტერატურას, მერე დოსტოევსკის ნაწარმოებებს, სულ ამას ეძებდა, აი კომპლექსების ისე ფსიქოლოგიაში რაც მიაგნო, გადაიტანა ლიტერატურაში, ილუსტრაციას ეძებს ლიტერატურაში. ლიტერატურა კი ამის საშუალებას იძლეოდა. ლიტერატურა ვერ შეიკამათები. მათემატიკას ხო არ მოუხმობდა ის ზუსტი ის არის. თუმცა კიდე საკითხავია ეგეც ხო. ძალიან ისე გავალთ. აინშტაინივით რომ დაიბადა ყველაფერში გავიდა გაყოთავი. სიტყვა სიზუსტე უკვე მგონი უკვე მანდ ცოტა სახიფათო წარმოსათქმელია. არტო სიზუსტე ღმერთია. ჩემთვის. დანარჩენები რელატიურია ყველაფერი. რა რასთან მიმართებაში. აბსოლუტური სიზუსტე ორს არ აქვს. ეგ რელატიურია რომელიც სხვა რიცხვთან. ხო, ალბათ სწორად მიხვდებით რაზე დავსვი აქცენტი და არ დაამახინჯებთ იმას რომ ყოფითი მათემატიკის უარყოფა მე არ შემიძლია. ეგ ერთის მიმოვავთ 1-2-ია, მაგრამ თუ დაუშვებთ უკვე სიზუსტე როგორც ასეთი ახასიათებს რიცხვს, პითაგორას ხო რიცხვებზე აგებდა ყველაფერს და რიცხვებს მისტიკური დანიშნულება მიანიჭა, რელიგიური დატვირთვა. და ეგ უკვე ფანტაზია იყო. ასე რომ წაიკითხავთ და მოისმენთ მაგას, რა თქმა უნდა თქვენი აზრიც ისევე მისაღები იქნება, როგორც ყველას აზრი და არ უნდა გავსწორდეთ სხვის აზრზე. ის არის სწორი, ეს არ არის სწორი. შენ ილაპარაკე, რა პრობლემაა? და ეგ ნამდვილია, ეს არ არის ტყუილი, ფსიქოლოგია ესეთი. ცოტა დაცემული ადამიანი ხო იცით, რომ ვიბადებით, ხო, მაშინ რა არის? ანგელოზი იბადება ბავშვი? ჩვენ ხომ შევთანხმდით ბიბლიაზე დავყნობით, რომ არავინ ანგელოზი არ იბადება. იბადება ცოდველი ბუნების ადამიანი და ცოდვა რაც უფრო მეტად ბავშვი იზრდება, ცოდვაც იზრდება. არიალიც იზრდება. ანგელოზი ისე ვხმარობთ რა ჩვენ. ეპითეტი არის რა, პოეტური. ანგელოზი არავინ არ არის. რამდენი ტრაგედია მოუტანია მრავალჩვენელ ოჯახში ბავშვებს. ბავშვები მოუკვლიათ ძმა, დას და რაღაცა ჩაურტყიათ ამ აგური, ჩაკუჩია ესე. ბევრი მაგალითები ვიცით მაგისი რო იცოდეთ. ამის დაფიქსირება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უკვე აბსტრაგირებას მოახდენთ, ეგ უფრო წინსვლა არის. არ მოვახდინოთ ჩვენი ემოციებით რაიმეს წაკითხვა, არ არის სწორი. იმიტომ რომ ეს ტენდენციურობას ექნება ადგილი. რა შვაში ხარ შენ იმასთან რაც წიგში არის. სწავლობთ იმიტომ კი არა რომ რაღაცა შევწუხდეთ ამ წაკითხულისა გამო. სწავლობთ იმიტომ ჩემში ხო არ დარჩა კიდე მსგავსი რაღაცეები. ადამიან და სწავლობთ მე ასწავლის სხვასაც. და აღსდა სწორედ ეგ არის ბავშვები უნდა აღიზარდოს მშობლის მოვალეობა, სიყვარული ბავშვს ჩაუნერგოს და აი სიყვარულის შედეგად გაუხარდეს დედმამიშვილის შემოხსნა. რა ჯობია მაგას. ნეტა მე მყოლოდა 20 ძემა და 20 და რა, აი გეუბნებით. თავიდანვე ამ ჭკვაზე ვიყავი მე. ყოველთვის მშურდა იმისი, ვისაც ბევრი ძემა ყავდა რა. აი 8 ძმა მახსოვს, ომიაძეები იქით. იცი რა შურით უყურებდი ბავშვობაში. ყავდა ერთი ძმა უფროსი. მე მინდოდა მეტი. ბავშურის არა, ერთად ვითამაშებთ გუნდი გავიყოფით ჩვაზე იცი, თქვა 8 ძმა და 4-4-ზე. აი ესეთი ისენი მქონდა მე სხვათა შორის თავს კი არ ვიქებ. მაგრამ ის რომ ძმა მეტოქეთ აღმექვა და რატო დაიბადე და შენი ასე გამორიცხულია ეგეთი რამე. მაგრამ ხო არიან ესეთი ადამიანები, რომ ესე არ ფიქრობენ. მე ყოველთვის მომხრე ვიყავი, რაც მეტია დედმამიშვილი სიმდიდრე არის. რა ჯობია ახლა მე მყავდას 8 ძმა და 8. ვერ ახსნი ამას, მაგრამ აი პლატონს კიდე ცნაურია ეკონომიკა ისე აშინებს, რომ ერთი ფული არ აქვს, რომ აბორტი გააკეთებინოს, ერთი 19 საუკუნეა, არც მიყურებული სოფელია, არც ექიმი არ არის, ვინას გააკეთებს, ექიმბაშებთანაც არ დადის ცოლი, რომ მუცელი მოეშალოს. მოკლედ რა ქნას კაც სექსუალური ენერგია რომ მოაწვება, აბა რა უნდა გააკეთოს? ამის აი სუფთა ცხოველი დონეზე არის. პლატონის სახით ჩვენ ეს არის როგორ გააცხოველა გარემო ეკონომიკა და სუდაკარგა ადამიანობა. მამას სიყვარული საერთოდ აღარ აქვს. ცოლიც არ უყვარს ამას, არც მამა არ უყვარს, არავინ ეს ეგოისტია. მაგრამ ფიზიოლოგიის კანონებს ვეღარ ეომება და ფიზიოლოგიური კანონები ხარ დაიჭერი და სასქესო ორგანოებს. რა ახალგაზრდა კაცი არის, სადღაც იქნება ესე დაახლოებით 35 წლის, მაგ რაიონებში წელი არ არის ნაცვლად ხონდა მიხვდეთ, ყმაწვილს უწოდებენ და ძველი ქართულენიდან ყმაწვილი სწორედ აი 40 წლამდე შეიძლება ეთქვა ადამიანს და ყმაწვილი ხო, ესე მიმართავენ კირილე მიმინაშვილსაც. იმიტომ პატარა ბავშვები ყავთ ამათ ესე სადღაც 5-6 წლის. ადრე დაქორწინებულები ძველად ესე იყო, ადრე გათხოვილი ქალი 17-18 წელს გათხოვილი ელენე ქვაშავიძე, რომელიც მე ერთგან გათხოვდა და ვერ დააფეხმძიმნა და დაახლოებით თუ ამ ციფრს შევინარჩუნებთ საწყისად 17 წელს ელენე გათხოვილი პირველად, ესეც თუ ავიღებთ მანდ და ადრეულად ხოვებდნენ ქალებს, მაშინ ახლა მიამატეთ ამას ის 23 წელი და რამდენი წელს იქნებოდა როცა ბეკინასთან შევიდა ხო საცხოვრებლად. რამდენი წელია? 37-40 წელი მაქსიმუმ. 40 წლის ქალი როგორ შეიძლება რომ ნაყოფიერი არ იყოს თუ რამე ესეთი პათოლოგია არ ჭირს. ჯანმრთელი ქალი არის, სახსალამათი გამოიყურება და ახლა ორი ქმარი გამოიჩოლა და ბავშვი არ გამოუჩნდა, ეს ქალის ბრალია, ჰა?
ორი მიდგომა აქვს ხედავთ პლატონს საერთოდ უცოდინარია ყველაფერში არ იცნობს ქალს არ იცის რა არის სექსუალური კულტურა რა არის ფიზიოლოგია ბავშვები რატო უნდა გაჩნდეს გააზრებული არა ქალს რომ მოიყვან ეს არა მარტო სექსუალური ტკბობისთვის არის არამედ პირველი კაცი რომ მოყავს პირველი ფიქრობს რომ იმისგან საყვარელი ქალისგან საყვარელი შვილი და თუ ამას პირობები არ აქვს და არიან ესეთი ხალხი რომელიც პირობები არ არის ეს ტრაგედია არის. ხელფასი არ აქვს, არაფერი არ აქვს. დიდი ხნით კარიერას ელოდები და განერვიულებს ეგ. ბალერინა ქალი, პრიმა ბალერინა იყო და გათხოვდა პოლიციელზე. რაღაც მოეწვიანათ ერთმანეთი რაღაცა და მე პირველ ეტაპზე ხო ადამიანი ბევრ ამას ვერ ხედავს ემოციების ყევებაშია და რო გაქორწინა და შევიდა ამ მდგომარეობაში, თან კიდე დაქორწინება რით იყო გამოწვეული და ერთ-ერთი გასტროლების დროს საფრანგეთში, შეხვედრაზე, მიტინგზე, ბურიჭამას და რაღაცას და იქ ცოტა ზედმეტი მოვიდა ამ ხალხს, იქ მე ვიღაცამ წაეღლაბუცა და სექსუალური კავშირში შევიდა და იქიდან ბავშვი აიკიდა. ამას ხო არ ეტყოდა იმ საქმროს, რომელიც ყავდა თავის სამშობლოში და როცა ბრუნდება უკანეურება მე ფეხბურთელთა ვარ და ამიტომ მოიყვანა ცოლად რა კი ხა ფეხბურთელთა ხარ გააფორმე ესა და ცოლად მოიყვანა ისე რომ არ იცის რომ ეს თავის შვილი არ არის. ამის გამო ეს გადარეული არის რომ სამსახურს თავი მიატოვა, ძალიან უყვარს თავისი კარიერა, ბალეტი, აი გუნდში პირველი არის, მოკლედ როგორ არის, იცი? გაღმერთებული აქვს ეს ბალეტი და თავისი ამბავი და ამბიციები და იძულებოთ ეს დაფეხმძიმდა. თან კიდე დაფეხმძიმდა, იმიტომ რომ ექიმა უთხრა, მანამდე ორჯერ თუ რაღაც აბორტები გაიკეთა და ვარიანტი არ არის, თუ შენ ახლა კიდე აბორტს გაიკეთებ, შენი შვილი აღარასოდეს აღარ გაყოლებაო. აი ამის გამო დაიტოვა ბავშვი. დაიტოვა სხვისგან და ეტენება სხვას. ესეთი ადამიანებიც არიან ფსიქოლოგიურად არის ეს სიმართლე. დაიტოვე ეს ბავშვი და ამ ბუჩულა ქმარმა უყვარს თავისი გაგები, წესერი კაცია, ყველაფერი, მაგრამ თათ ვერ გიждდება ამ ქალს ახლა, იმიტომ რომ ატყობს რომ ეს ქალიც რაღაცა შიგადაშიგ მოხუშტურე ქალი არის. მაგრამ ხუშტურის მიზეზი რა არის, იმას კი არ იცახის. ხუშტურის მიზეზი ის არის ძალიან გაღიზიანებულია რომ მუცელი ეძდება. ვერ იტანს ბავშვს მუცელში. აი როგორ არის ეს სამსახურს აშორებს ამის ადგილი დაიჭირა სხვა ტიპმა და როგორ არის იქთან გატეხილში არის პრიმა უკვე ის არის ეს არ არის მე უცებ გასტროლები არის მსოფლიოში სამოგზაუროდ გადაირია ტიპი რა უფრო და უფრო თავის თავს როგორ არის აი წყევლის მუცელს ბავს ყველაფერს ეს მწიფდება და ბოლო ჯერ პირველ კონსულტაციაზე გინეკოლოგთან რომ მიდის ეუნება რომ რამენაირად ჩემ ქმარს უთხარიო რომ ბავშვი დაიბადა ნაადრევა თუ ამ დროს ესე არის რომ შეტენოს ხვისიშვილი ხო არ ეტყვის რომ გაიგოს ეს შეიძლება ეშინი არ მიმატოოს არა და ამ გოგოს ოჯახის შენარჩუნების ეს კაცი რატომ ხაც უნდა ვერ გავიგე რატო უნდა ხო პოლიციის თანამშრომელია სულ სამუშაოზია აიჭვიანობს სამსახურზეც ეს ქალი მართლაც აკომპლექსებს კაც რომ გონია ჩემი მიზეზითადი ესაო და სულ უზის რაღაცა ამ დროს ქმარი ვერ ხვდება რომ ეს შენ გიყენებს თორე ამის ნერვების აშლის მიზეზი სხვა რამე არის ის რომ ბალეტს თავი დაანება ეს რომ იძულებით ფეხმძიმი არის იძულებით იმიტომ რომ ექიმა უთხრა თუ ამას მოიშლი უნდა და მოიშლა აღარასოდეს აღარ გეყოლება აღარასოდეს აღარ მეყოლება მაშინ შენ აღარ წამიყვან ცოლად აი ესე გაახიდულია კულმინაციას აღწევს ეს მასმერე როცა რულზე დაждდება და რაღაცა პრობლემის წინაშე დადგება ქიმთან მივა და შეგნებულად აბორტს გაიკეთებს მეშვიდე თავზე ბავშვი მოკალავს ამის შედეგად მაინც გუნდში არ ჩაწერენ, მაინც სხვა წავა იმაში და წარმოიდგინეთ, მკვლელიც არის ბავშვის, ქმარსაც ატყობს, ყველაფერი გასკდება, ოჯახიც დაენგრევა. აი ეს არის რეალური ამბები. რეალური ამბები რამდენი იქნება დედამიწაზე ამდენი, რომ აი ესეთი ადამიანები არიან. მალავენ მთელ რიგ რაღაცებს, მერე წინ რას დააყენებ, რა დავიწყოთ ეს საუბარი, რომ ამასაც ბავშვი არ უნდა. იმიტომ ეს ხელი შემშლელია მის კარიერაში. ამას უნდა ისე გათხოვება, ისეთი ქმარი უნდა რომ ბავშვი არ მეყოლოს. ესეთი რამეც გარკვეულ დრომდე. ახლა როდემდე და ის კაცი კიდე ეუნება არა რა ესე სადაგელოდო მე ხო? ამიტომ რების დროს რომ ვიღაცასთან გაგოტრიალდა, აი დაურსულდა. და ახლა როგორ გინდეს უთხრე იმ კაცს რა, ესე იგი მიღალატე და შეეტენა. იმ კაცს მარც ამის ცხოვრება იცის ბიოგრაფია რომ პირველად აბორტი, მეორედ აბორტი სხვასთან. და ეს კაცი არის ნამუსიანი კაცი რა. უცნაური რამდენი ესეთი ისტორიები იცით? შვილი არ უნდა ამ ხალხს. ეზიზღება რა და მოკალა შვილი. ხო, ახლა შვიდის თავზე იცით რომ ნაყოფი უნდა ნაწილ-ნაწილ დაჭრა და გამოიყო. რამხელა ბოროტება გინეკოლოგიც რასაკეთებს, ნუ. რატო გაკეთა იცით ესა? წინა იმაზე ნახა რომ გუნდი მიდის მაგათი საბალეტო დასი მიდის ტურნეში, მაგარ ტურნეში. და იფიქრა რომ აელაპარაკა უფროსი, იმანაც რაღაც ისე ჩაუგდო. რა ის წარმოიდგენდა ამას თავში რა ქონდა. გაისროლა, აი რო არ ყავდეს, აი ესე არ იყო წაგიყვანო. აი ეს ჩაუჯდა თავში. ხო, ქვეტექსტებიდან აი ესე გაიგო ამ ქალმა
და აბორტი გაიგეთა რა. გავარდა მე იმასთან და იმამთხარაო რა, მე რა გიყვანო. თორე შენი ახლა ყველაფერს ხო ვერ გადავაკეთებთ აფიშები რა, გადაირია. აი გასკდა კურზე რა და ჩემადგილზე ვინ არის, აი მას დააცხრა თავზე. იქიდან მოვარდა ქმარს დააცხრა თავზე. ყველაფერი ამას დააბრალა. აბორტი რო გაიგეთა ის კი არ უთხრა ნერვულობის გამო მანქანაზე რაღაცა რო ვიყავი ადრეული ორსულობას დააბრალა და მოკვდა ბავშვი. და ამიტომ ახლა ამას განიცდის სხვა რამეს. ქმარს და ოჯახის წევრებს ქმრისას გონია რომ ეს განიცდის ბავშვის იმას. აი ასე თამაშობს ადამიანი, გამიგეთ. შვილი ბევრს კი არ უნდა. ეს თანამედროვე ცხოვრებაში ძალიან ბევრი არ არის თანახმაშვილის გაჩენა, რომ დამატებითი პრობლემები მოყვება ამას ეკონომიკური. ასეთ საუკუნეში და მით უმეტეს პლატონი. ეს არის გაუბედური, ამას არაფერი არ აქვს. ეს ერთი წოდება ქონდა, გლეხები ყავდა, ყველაფერი ისე მიდოდა, გაექცა გლეხები. ამას გლეხი აღარ აყავს. სახში გლეხი არ აყავს ამას. გლეხად ცოლი იქცა და თვითონ. შეთავსებით აზნაურიც არის და გლეხიც არის. ესე იგი, გლეხი ამ შემთხვევაში სამუშაო ძალა. მიწა კი აქვს, მიწას გლეხი ხوار მოიკიდებდა, ეს მაგისია. ეს რაღაც გარკვეული ნაკვეთები რაც ქონდა ამ აზნაურებს, დიდი ნაკვეთი აქვს, საწყალი ეს უბაყუნებს ამას თოხს. თოხია ხომ, თავარი იარაღი, სიმინდი უნდა მოიყვანო და ლობიო და არიან ესე გადებული ცოლქმარი, აქეთ ეს ბავშვები აკიდებული და როდის გაიზრდებიან ესე და როდის დაეხმარება ამას ეს ფსიქიკურად ისე აქ ნერვები მოშლილი. ის უნდა რომ მამამის ახლა კიდევ ცოლი იკაცო და თუნდაც ხალიც რომ მოიყვანო, მაინც ეს ჩვენ სერზე იქნება კიდე ხო. მამა ხო არაფერს არ აკეთებს უკვე მოხუცებულია და ის უკვე რა, ისე კარმი და მომიცა და ყველაფერი დაუტოვა შვილს. თავის ჭკვით ესე მსჯელობს ბეკინა. ამას იზღა დარჩენი ახლა ტკბილი მოხუცობა გაატაროს და იმიშიშით რომ ამან ქალი არ მოიყვანოს და დედინაცვალი, აუ აი დღე და ღამე მუშაობენ ესენი. მოსამსახურებად ექცნენ შვილი და ცოლი და გაგიჟდა. ბეკინას გონია რა მაგრა უყვარბარო. რა არის, არა мотиваციას კი ვერ ხვდება მამამისი. კი ვერ ხვდება ისინი, კი არ უყვარხარ. შეშინებულები არიან რომ ქალი არ მოიყვანო, მაგრამ მაინც დადგა ეგ რომ განაცხადა. გულგახეთქილი კონფლიქტში შედიან, ვერაფერი ვერ გააწყოს, შეშინებული ცოლ-ქმართან მოლაპარაკების შედეგად თავის თავზე აიღებს და მეორე დღეს დათანხმდება მამას და ახლა მამა გადაირევა. რას მივაწოდოს, გუშინ მეჭხვებებოდე, დღეს რას მივაწორეს. მითხარი რა, რაშია საქმეო. აი გეტყვიო რა. შენ გინდა ქალი, მე არ მინდა მოცილე და მეწილეო. და შვილი რო გაგიჩნდესო? რა დრო ჩემი შვილია და რას ბოდავდა. მე ერთი ბებრუხანა ქალი მოვათრიო. შენ ამით რა დაგიშავდებაო? შვილი ბატონო, შვილიო. თან კიდე ბეკინას როგორი გაგება გაზნაურული, იცი რა, ახლა შენ იცი რა, თლათისეთი მოხუციც არ მოიყვანო. მე რასისულელე წამოწდა პლატონს. ახლა კაცმა რო თქვას, დროც არაა შენი ქალის მოყვანისო. აი, რა დავარდნილი მემნახეო. შენისთანაც კიდე ბერს ვაჯობებო. ნახე რასისულელე წამოწდა პლატონს. უფრო აზარტში ჩააგდო კაცი და აქიფეთქა მისმა სიამაყემ სქესობრივი მამაკაცის ამბიცია მიფეთქა აქა. პლატონი კარგი დიპლომატი არ იყო მომასთან. ხო და თან კიდე პლატონში არის ეს ჩაფარული, დამალული და ასაფეთქებელი, ჭარბი დაგროვილი სექსუალური ენერგია. აბა რა იქნა ახლა ბარდელი არ იყო და არაფერი, თორე ონანიზმს ხوار დაიწყებდა ახლა 50 წელს გადაცელებული კაცი. ამიტომ ეს სრულიად პოტენციურია ამ თვალსაზრისით და ბუნებრივია რომ პლატონს ეს ქოცნობიერში ახსოვს და ეს აშენებს. ამიტომ ცდილობს თვითონ აიღოს ინიციატივა, ხელთ იგდოს და მოუძებნოს ქალი, რომელიც არის ორნაქმარი. ამა ხო დააბარა რომ ეხლა თლად ვერ აღჩვაც არ მომიყვანოთ, დასაცინი არ ვიყო რა, არავისიო. ქალი შეუნა შეეხედებოდესო. ესე იგი, ნახეთ რაც უნდა შეეხედებოდეს, რადგან რომ შეეხედებოდეს ქალს. სექსუალურად, ესე იგი პლატონმა პირველი გაიგო რომ მამამისი ესე იგი ამ კუთხით აქტიური კაცი არის და ამასაც არ ახარებს შვილიშვილები. თუ გახსოვთ ბეკინაც ეუბნება მე რომ სხვა საქმეშიც ასეთი ყოჩაღი რო უფრო კარგი არ არის, ცოტა ამას დაუკლო და სხვას მოუმატო. ხო გადაკარა ესე რა, ამავე ერთ შვილი, მეორე შვილი, მე მიაყოლესე. ესეც გამოწვეული არის განა იმით რომ უხარია შვილების გაჩენა. სექსუალური აქტს ეს მოყვება. მათ არ აქვთ კულტურა სექსუალური ცხოვრებისა და არიციან როდის მოხდეს ეს ისე რომ რაც შეუძლია ადამიანს რომ არც გაგიჩნდეს შვილი შენნების გარეშე. ესეც შეიძლება სექსუალური ცხოვრება ქონდეს ქალთან რომ არ დაურცულო და წარამარა აბორტები არ უკეთო რა 30, 50 და 60. თბილისში ვიცნობდი ადამიანებს 60 აბორტი გადაფხეკილი ქონდათ ყველაფერი. ეს უკულტურობა იყო ქმრისა და მისი. აქ ხო ციბნელი იყო ჩვენთან. ქიმიას მიაყრი ეგეც რა თქინდა. ისეთ შეიძლება ურთიერთობა ღმერთმა დააწეს ესე. შენ უნდა იცოდე მაგის დრო, ადგილი და ეს. და შეიძლება სხვანაირადაც დატკბე ხალთან და როცა ჩასახვის რა და ის იქნებოდა ქალისთვის ამისთვის გარკვეული დრო არ და აქტიური
ეს მაგდროს გააკეთე პლატონი ტყემალზე ზის. ასია ეს ქალი. ეს არის უკანა ძაღლივით. ასე გაჩენილი შვილებით ქვეყანა რო სახელმწიფოდ იქცევა, ის ქვეყანა დაიქცევა. უსიყვარულოდ ჩდებიან. ღმერთს არ უთქვია უსიყვარულოდ გააჩინეთო. ჯერ ერთი პირველი მცნება უნდა იცოდეს ყველამ. მერე ქალი და კაცი რო თქვა გამრავდით და ინაყოფიერეთ. ნაყოფი სიყვარულს მოყვება ხო, როცა ღმერთთან ახარ. და არა იმას ფიზიოლოგიური ცხოველის დონეზე დავედი და შენ ვერ იკავებ ამას თავს და აი ამას მოყვა შენ სექსუალურ აღტკინებას ორწუთიანს მოყვა აი ესეთი უბედურება ბავშვი თავის ტანჯვებით უნდა ზარდო. პლატონი უცოდინარია. არ იცის რა ხდება რა. ჩვენ დაგვიხატა აზნაური მთლად გამოთაყვანებული კლდიაშვილმა. ამან არაფერი არ იცის ადამიანი საიდან არის, როგორ არის, როგორია ცხოვრების სექსუალური ცხოვრების წესები ღმერთმა დააგვიწესა ლეიტელების წიგში. როდის უნდა მიხვიდე ქალთან, როდის არ უნდა მიხვიდე, თუ მიხარ როგორ უნდა მიხვიდე. სხვათა შორის ბიბლიაში ბავშვის გაჩენა რო არ უნდა და ონანიზმი აქედან არის. იუდას შვილი მოიყვანა ცოლი ერთმა და მოკვდა ერთი, მოკვდა მეორე. მესამე შვილი არიგა ეს არ მოკვდესო და ეს ქალი უკან დააბრუნა და მე თვითონ არებს კავშირს 38 თავი დაბადების წიგნი თუ გახსოვთ. ეს უცნაური თავია ჩართული მანდ. ონანიზმი მას მე სექსუალური მასში ეწოდება ისეთ სექსუალურ არაბუნებრივ დაკმაყოფილებას, როგორც ქალით კი არ იკმაყოფილებ, არამედ სხვა ხელოვნური საშუალებებით ამ შემთხვევაში, რასაც აკეთებდა ონანი, სახელი ონანი იმანდენან არის. ის საშოში თესს სპერმას არ ანთხევდა. ასე წერია ბიბლიაში. ეს ცოდვა თითოლებოდა. რომ მოყავს ესა რა, რატო იცი ლევირატის კანონი არ უნდა იმას შვილები იმისი ყოლოდა. ლევირატის კანონის თანახმად ესე უნდა ყოფილიყო. კაცი მოკვდებოდა, მისი გვარი უნდა აღედგინა მეორე ძმას. ეს კანონი მერე გაუქმდა. ეს ღმერთმა დააწესა ლევირატის კანონი. ონანი ამას არ აკეთებდა და ერთიც მოკვდა, მეორეც და იმიშიშით მესამე არ მომკვდარიყო, ქალი ხო იცი დააბრუნა უკან იმან იუდამ. და მერე იმ ქალთან კავშირი დაამყარა და იქიდან გაჩნდნენ შვილები. არც იცოდა, მე ვითომ მეძავი ეგონა. ეს საინტერესო ფსიქოლოგიური თავი არის. ღმერთმა ესეთი ამბავიც არ დაგვიმალა და ჩაგვიწერა. რატომ მოყვარს მე ბიბლია? არაფერს არ ამალავს ადამიანის შესახებ ღმერთი. როგორი ადამიანი და აი ესეთი ადამიანები ღმერთს უყვარს. თქვენ წარმოიდგინეთ. კვლელები, მეძავები, მაგრამ ელოდება რამენაირად ამებმა ღმერთი მიიღონ და გამოსწორდნენ და გაასწორონ ყველაფერი. პლატონი ახლა ასეთ რაღაცებს არ იცნობს. ეს უცოდინარობას ემსხვერპლა, ცრურწმენას ემსხვერპლა, სოციალურ გაჭირებას ემსხვერპლა. საბჭოთა სკოლაში მარტო ეს იყო გამახვილებული, გაჭირებული ეპოქა, მაგრამ ყველაფერი ფიზიოლოგია, სექსუალოგია და ამის ინტერპრეტაციას მასწავლებელი არ ახდენდა. ამიტომ გარჩევა ლიტერატურის ეს სისულელე იყო. რა იყო მიზეზი? ესე იგი ადამიანია და ადამიანი უნდა განვიხილო თავის ფსიქოტიპი, მისი ფიზიოლოგია, მისი სექსოლოგია, ყველაფერი. და ახლა ეს რომ მოშალე და მარტო ეს სოციალური კუთხით უყურებ ამას და აფასებ რომ კომუნისტური ცხოვრება უფრო მაგარია, ძალიან ცდები კომუნისტური ცხოვრებაში და თავიანთი პლატონები ყველას ხავდა. ძალიან ჩუმად აკეთებდა აბორტები. მე შემოვიდა უკვე სამედიცინო ისა და იცით რამდენი ჩუმად იკეთებდა და ქმარმა საერთოდ არაფერი არ იცოდნენ. არ ქმარმა არ იცოდა ცოლს რამდენი აბორტი ქონდა გაკეთებული. ძალიან ბევრმა. იმიტომ მისი გავლით აკეთებდა ის. ესე ხო არ შეიძლება რა. დატანჯე ქალე, ცოდვა არ არის 60 აბორტი რო გაუკეთო ქალს 30, 35, 40. ქმარი არა პირუტყვი ყავს ესე იგი. რაღაცა სხვა საშუალებებიც არის კაცო, ხო, დაინდერა ისიც რა ცოდვა. და რაღაცა თუ გაგეპარე ერთხელ შეიძლება, მაგრამ 10, 15, 20, 30, 35 კაცო. ეს რა არის? ეს არის უკულტურობა თუ გაინტერესებთ. ძიმე ის არის პროცესი ეგ აიცი და რაღაცა შეცდომა ერთხელ, მაგრამ გამეორება ამისი უკვე ეს დანაშაულია რა. ზედიზეთ რო ის გამეორდა, უნდა დაიბადოს მას იმ ბავშვი. ხო და უნდა მიიღო ესა, თუ მოყავს ქალი. ქალი ღმერთმა იმიტომ კი არ გააჩინა მარტო რომ სექსუალური ტკბობისათვის. გამრავლებისთვისაც და ეს ედემის ბაღში უნდა გამრავლებულიყო. არ გაკეთდა ეგ. იმდენად ციტკბოში იყვნენ რომ არ უნდა სექსუალური ცხოვრება ალბათ. არ ვიცი რა მდგომარეობა იყო. სადაც ღმერთია რა ვიცი, ამას ვერც აღწერს, სადაც ღმერთია იქ დროც არ არის, არაფერი არ არის. მერე დაიწყო ახთქვა. რა თქვა, მარადისობაში დრო რა თქვინდა. დრო აღჭირდება რომ აღუნიცხოთ საიდან სადამდე. მარადისობაში დროს შეჩერდება, არ იქნება არც მზე, არც ზღვა, ეს ცნობილია, რატო აქ არის საჭირო, ჩაკეტილისთვის ეს ენერგია, მზე, წყალი, ყველაფერი. ხო, ოკეანე ამხელავების აქვს, იცი დატვირთვა ოკეანეებს. ეს ითბოდა მთელი რიგი რაღაცები მანდიდან არის. თბილი ნაკადები და რაღაცა. მზე, წყალი, ეს ტყილა კი არ იყო ბერძნები 4 სტიქიაც რო ასახელებდნენ. ჰაერი, წყალი, მიწა, ეს წარმოიდგინეთ და ცეცხლი, საწყისე ელემენტებად. სამყაროს შექმნის ელემენტებად, მაგრამ ცდებოდნენ ესენი ყველაფერი ღმერთმა შექმნა და სამყაროს ცენტრი ეს არ იქნება და არც ელემენტი. ღმერთია სამყაროს შემოქმედი.
მაგრამ ვეცადოთ გამთავისუფლდეთ ამ წინასწარ შემუშავებული ემოციური აზრებისაგან. ავმაყდეთ, ჯობია გავიმარჯვოთ. პრობლემას შევხვდეთ და პრობლემას ვერ დავემალებით. პრობლემა დავიჭიროთ, გავაანალიზოთ და მოვიშოროთ. თორე ახლა ვაიმე იმის შიშით არა და არ გამოგონოთ რა ესა. რატო შევისწავლოთ, გავიაზროთ, გადავაგდოთ და საქართველოს ახლა მოგეხსენებათ ხა პლატონებს რადალებს მან და ბეკინებს სად არის მან ფსევდოსიყვარულები არის ვინიცის მან და რა უნდა უყვარდეთ მან ან დედინაცვალი ან ღმერთის გარეშე არც სიყვარული არის არაფერი არ არსებობს. ხა ერთი არ გიყავს დედინაცვას შეიყვარება ჯერ ერთი სიტყვა დედინაცვალი არის იმდენად უაზრო მეტი რო არ შეიძლება. ეს ტერმინი მე ბიბლიაში არ ხვდება. დედინაცვალი, დედის ნაცვალი რა გამონაცვალი დროსი კი ხომ არ არის. ხალია სიცოცხლეა და სიყვარულია და საჭირო არის. ან გერი ესეთ სისულელია, ბავშვია, გერი რის გერი რა. და რა უკანონო კიდე, აი ესეთ ბიბლიაში არ ხვდება სიტყვა უკანონო. რა უკანონოდ გაჩენილი, რის უკანონოდ გაჩენილი. ღმერთი რაიმეს უკანონოს აჩენს. მაშინ ის სიკეთე არ იქნება. მან გარკვევა საჭირო რას უწოდებ ამას ხო? სიცოცხლე შემოვიდა და ნუღა გამოვეკიდებით ჯოხებით და ხმლებით ახლა. და ნუ გადავაგდებ და ხასაც ნუ მომზირკვავთ. იმიტომ რომ ჩუმად კეთდება მაინც ესე და გაამრავდნენ სოფლიოში ნაბიჭრები და გაამრავდა სოფლიოში ინცესტის წესით უამრავი დაბადებულები. აი ეს ხო სწორი არ არის მე ხო და ამან ინტელექტი დაწია და დაწია. იცით რამდენი ინცესტური ქორწინებებია და არავინ არ იცის. რომ მიყრი მოყრი შვილებს და არც იძახი რა როგორ არ შეხვდებიან ერთმანეთს მაგერ ლიტერატურული არ არის ესა გამოყენებული ლიტერატურაში ეს ამბავი აი მე გითხარით მაქს ფრიშის ისა მამა შვილს ხვდება არც ის რო თავი შვილია რა და როგორ თავდება მაქს ჰომოფაბერი დაგემშვიდობებით კარგად იყავით დროებით ჩემო კარგებო